მეგობრებო, ამ ვიდეოში დამავიწყდა თქვა რომ ვიდეოს გარეთ არ გამიხსნა, ვიდეოში გავხსენი ჩესტები, მოიცა დავაპაუზებ თუ რომ იმის ხმა ისმის უფრო ამ ვიდეოში ჩესტები ვიდეოს გარეთ არ გამიხსნა, მაგრამ ვიდეოს რო ვიღებდი მეგაბაიტები არ იყო რა, ბევრი ისმონა ვიდეოები, წავშალე ბევრი ვიდეოები რა YouTube-ზე. დადებული ძველი ვიდეოები YouTube მქონდა თავიდან, მაგრამ მე წავშალე ბევრი ვიდეოები და ჩამახსოვრებული მქონდა ტელეფონზე, ისინი წაუშალე, ხო და ამიტომ მეგაბაიტები არ იყო რა, სანამ წაუშლიდი და ჩესტები რო გავხსენი, მეგაბაიტები არ იყო, სადღაც 20 წუთამდე ვიდეო იყო, ხო და არ იყო ჩესტები რა. ვინც არ იცით, ნანი დავაგდე მაგ ვიდეოში და მაგ ვიდეოში არა, უფრო სწორად მაგის 4 დღით ადრე რა. ხო და ავქაჯე პირველივეზე 20-ზე. ნანი ისე მიყვარს და რატო გადავედი ამ საქმე იმაზე საუბარზე არ ვიცი, მაგრამ ნოლთაზე რა იყო? 1 ლეველზე რომ მყავდა, მაშინ ავწი ნანი 20 რანგზე. ხო და ვისაც გინდათ დამიწერთ კომენტარებში თქვენი ID, რაც გაწერიათ YouTube-ზე რა იყო Brawl Stars-ში და ერთ-ერთი დაპირისპირება ფაიფერები გვექნება, ნანები სულ ერთია რაც იქნება. ხო და კარგი დღეს მე ამით დაგემშვიდობებით, იმიტომ გადავიღე რომ რა ქვია ვიდეოს გარეთ გახსნაო ჩესტები და ისინი კომენტარებში არ დაგეწერათ.